აჭარის უმაღლეს საბჭოს ხდომებს თუ დავესწრებით, ან თვითმართველი ქალაქის ბათუმის საკრებულოს ხდომებს თუ დავესწრებით, ან მუნიციპალიტეტების საკრებულოების ხდომებს, ჩვენ ნათლად დავინახავთ, რომ იქ არსებული მსჯელობები, დისკუსიები არ მიემართება თვითონ რეგიონში მცხოვრები მოსახლეობის საჭიროებებს, სოციალურ ეკონომიკურ გამოწვევებს, არამედ მათი ძირითადი გარჩევის საკითხი არის არაკომპეტენტურად და უშინაარსოდ ცენტრში არსებული ზოგადი საკითხების გადმოტანა იმისთვის, რათა გადაიფაროს სწორედ თვითონ რეგიონში არსებული ის მწვავე კრიზისული მდგომარეობა, რომელიც არსებობს, ხო? მაგალითად, როგორიც არის ბათუმი ახალციხის ცენტრალური გზა, რომელიც უკვე მრავალი წელია მოსახლეობა მის მშენებლობას ითხოვს და ინფრასტრუქტურულ გამართვას, თუმცა ეს რეალობა დღემდე არის აღმოუფხრელი. მათ შორის თუ ჩვენ ავიღებთ ბათუმის ახალი მეჩეთის საკითხს, ის არ არის აჭარაში სხვადასხვა ინსტიტუტის და მათ იქ მოღვაწე ადამიანების განხილვის საკითხი. მათ შორის არ არის ის უმწავესი ჯანდაცვის სერვისებზე ხელმისაწვდომობის საკითხი, როგორიც არის მაგალითად ხულოში მოსახლეობისთვის ადგილზე ხარისხიანი და ზოგიერთი მათ შორის ჯანდაცვის სერვისის მიწოდების საკითხიც, ხო? მათ შორის შეგვიძლია ვახსენოთ აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის საკითხიც, ხო? ჩვენ ნახეთ თუ როგორ გამოაძევეს მაუწყებლობიდან კრიტიკულად მოაზროვნე და საქმის მკეთებელი ჟურნალისტები და როგორ ჩამოაშორეს კრიტიკული მენეჯმენტი თვითონ საზოგადოებრივი მაუწყებლიდან. ამ ყველაფრის ფონზე ჩვენ გვეუბნებიან და გვყოფენ საზოგადოებას სხვადასხვა ჯგუფებად, ხო? გვეუბნებია, რომ თქვენ ხართ მართლმადიდებლები, თქვენ ხართ მუსლიმები, თქვენ ხართ კათოლიკები, თქვენ ხართ აზერბაიჯანელები, თქვენ ხართ სომხები და ასე შემდეგ. და ცდილობენ მთავარი სოციალური ეკონომიკური კრიზისებიდან გადაიტანონ ვექტორი სხვა არამნიშვნელოვან მათ მიერ შექმნილ პრობლემებზე და ცდილობენ, რომ ეს მნიშვნელოვანი საკითხები, რომელთა მოგვარებაც მათ პასუხისმგებლობაშია, დავივიწყოთ, ხო? ჩვენ თუ გვინდა, რომ ვიცხოვროთ ისეთ საზოგადოებაში, ისეთ რეგიონებში, ისეთ სოფლებში, სადაც მოხუცი ადამიანები არ იქნებიან უღირსი პენსიის მოლოდინში, ხო? იმის მოლოდინში თუ ყოველ დილით თავიანთ ოჯახებს და შვილებს რააჭამონ, ან იმის მოლოდინში, როდის დატოვებენ თავიანთი შვილები ქვეყანას და როდის იქნებიან მათ მუდმივ მონატრების პროცესში. ამ ადამიანებს არ დარჩათ სხვა გზა, დაეტოვებინათ სოფლები, დაეტოვებინათ მუნიციპალიტეტები და ქალაქები და წასულიყვნენ საზღვარგარეთ საკუთარი ოჯახების სარჩენად, ხო? იმისათვის, რომ მუდმივად ამ საკითხების ფიქრში და პრობლემების გადაწყვეტის პროცესში არ ვიყოთ, მნიშვნელოვანია დავივიწყოთ ის გარედან მოტანილი განსხვავებები და დაყოფები, რომლებსაც მუდმივად ცდილობენ, და ის სიძულვილის ენა, რომელსაც აღვივებენ მუდმივად ჩვენს საკუთარ თავებში და სხვადასხვა ჯგუფებში, მნიშვნელოვანია, რომ ეს საკითხი დავივიწყოთ და მთავარ საზრისად და შინარში გადმოვიტანოთ ის მნიშვნელოვანი სოციალური, ეკონომიკური გამოწვევები, რომელიც რეგიონებში სოფლად მცხოვრებ ხალხს აწუხებს, მათ შორის აჭარაში, და მნიშვნელოვანია, რომ ერთმანეთის მიმართ გქონდეს სოლიდარობის განცდა. და ეს სოლიდარობა არ უნდა იყოს მხოლოდ სიტყვიერი, ხო? მას უნდა გამოიხატოს მოქმედებაში და ჩვენს ყოველდღიურ ნაბიჯებში.